Ukrainaში რუსეთის შეჭრიდან 202 დღეა. ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში ისევ სროლის და აფეთქებების ხმა ისმის. Უკრაინული მედიის ინფორმაციით, სამხედროებმა ქვეყნის სამხრეთ ნაწილში საოკუპაციო ავიაციის Su-24-ის ტიპის ბომბდამშენი და Mirva ტიპის ვერტფრენი ჩამოაგდეს. Генშტაბის ინფორმაციით, უკრაინელმა სამხედროებმა ხერსონში ოკუპანტების მართვის 3 პუნქტი გაანადგურეს. Რუსულმა ძალებმა კი ღამით მიკოლაევი დაბომბეს, დაღუპულია 2 ადამიანი. Volodymyr Zelenskyy-ის თქმით, უკრაინამ ოკუპანტებისგან 8000 კვადრატული მეტრის ტერიტორია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენზე სამხედროებთან და დროშასთან ერთად გათავისუფლებულ რეგიონებში ბრუნდება ცხოვრების ნორმალური რიტმი. უკვე დაიწყო პენსიების გაცემა ერთდროულად 5 თვის. იმ დროის რა პერიოდშიც ვერ ვახერხებდით პენსიების დარიგებას ოკუპაციის გამო. ყველა პენსიონერი, რომელიც გათავისუფლებულ რეგიონებში ცხოვრობს, პენსიას მიიღებს. უკრაინა ყოველთვის ასრულებს სოციალურ პასუხისმგებლობას. ვმუშაობთ, რომ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტორები იყვნენ თავისუფალი სამყაროს ძლიერი სუბიექტები. იმისთვის, რომ მრავალმხრივ და ორმხრივ დონეზე განსაზღვრული იყოს ვინ, როგორ და როდის უნდა მოახდინოს რეაგირება იმ შემთხვევაში, თუ უკრაინის უსაფრთხოებას საფრთხე დაემუქრება, რეაგირება სანქციების, იარაღის მიწოდებით.